სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება დევნაზე ძოლა მოსხიდვის ფაქტები წინასაარჩევნო სიტუაციაზე დღეს კიდევ ერთი ანგარიში დაიდო. ავტორი სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება. მონიტორინგი 4 ივნის დაიწყო და 4 ივლისს დასრულდა. კვლევის ავტორებმა დაადგინეს, რომ ამ პერიოდში სავარაუდოდ პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან გათავისუფლეს 7 ადამიანი. ასევე გამოვლინდა მუქარისა და ზეწოლის 17, პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშწორების 4, მოსყიდვის 5, სოციალური დახმარების შეწყვეტის, ასევე ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის ზომების გამოყენების 7 შემთხვევა. ამავე ორგანიზაციის დაკვირვებით წინასაარჩევნო დაპირებები წინათვეებისგან განსხვავებით ძირითადად ერთმანეთის იდენტურია. მნიშვნელოვნად არის გაცვლილი ძალადობრივი ქმედებები, ისეთი როგორიც არის ფიზიკური ანგარიშწორება პოლიტიკური პარტიის მომხრეებს შორის, მუქარისა და ზეწოლის შემთხვევები და სიახლეს წარმოადგენს ასევე პოლიტიკური პარტიის აქტივისტების მიმართ ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის ზომების გამოყენება, მათ შორის ადმინისტრაციული პატიმრობები. ყველა ეს ტენდენცია ერთის გარდა, რაც შეეხება მოსყიდვის ფაქტებს, მიმართული არის 99% ალბათ პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნების აქტივისტების და წევრების მიმართ.